ქარიდან ძვირი არის. ქარამ სუმუქიდან. ხო, ქარივით არის, ხელს რომ მოგიდებ, აი ძალიან ისეთი რაღაცაა. იბოტ. მაგრამ აი ტაქტიკაში ლევან მოსიძის გაკეთებულია. აბა ეხლა იქით მივიდეთ. ძალიან ლამაზი დანები არის და აი ეს აი მე ესე დანები მომწონს, აი ეს ხელი გაკეთებულია თუ ის არის რა? აქ არის უკვე ახლო მიტანი. ეს არ არის აჰა, მოიმოშ გამოუშვიდა და აი ჩვენ რო დანე. რომელი? ხო, ეგ შევამჩნევ. ველოდები და ესეთი მექანიზმია, რომელიც ლამაზი დანა არის. მე ეგეთი დანები მომწონს, აი ესე რო იშლება. წინ რო გამოდის? მოდი. ეხლა რა არის? ის სხვადასხვანაირი დანებია. აი ჩვენი მონო, აი ესენი მაგალითად, ხო? ეს აქ არ არის დამზადებული, მაგრამ აი ესეთი ძალიან საინტერესო დიზაინის დანებია. აი ცადა ეს ტანტო სტილის დანა არის. ბატონო დავით, შენ არ დაგეჯახო რაღაცა. ნახეთ. ეს ნახე რა მაგარი დანაა. აბა. ო, კი ბატონო. ყეშიც გამოიყენა. ხელი არ გაიჭრა. გადი. აი სანამდე ეს ფანტაზია გაყვება ადამიანს, მინდა რომ სულ დაგათვალიერებინოთ რა. მაგრები რაც არის. მოდი. აი ზოგი დამთავრებული არ არის, მოდი აქა. აი ეს პირი ნახეთ. აწერია შეიძლება თუ არა ხო იკითხეთო. ხო? კიო. აბა სადაც წერია? აგე. ასკ თუ არის? მე ინგლისური არ ვიცი და რავი, მაგრამ მაშინ ქართულად.